როგორც ცდილობდა აჭარის ისტორიის გაყალბებას თურქი მეცნიერი. საინტერესო საარქივო მონაცემებია, სადაც პირდაპირ ცარიზმის წარმომადგენლები წერენ იმპერიის ხელისუფლებას, რომ თუ ჩვენ არ უზრუნველყოფთ იმას, რომ ამ სასაზღვრო ტერიტორიებზე ჩავასახლოთ ქრისტიანული აღმსარებლობის სლავური მოსახლეობა, ეს იქნება ძალიან დიდი დანაკარგი ჩვენი იმპერიისათვის და ისეთივე შეცნობები იქნება დაშვებული ამ თვალსაზრისით, როგორც ადრე დავუშვითო. შუადაშორის 1860-იან წლებში იყო ჯერ კიდე მცდელობა, რუსეთის იმპერატორი ალექსანდრე თურქეთს თავაზობდა, რომ დაეთმო ბათუმი და თავაზობდა სერიოზულ სოლიდურ თანხას თურქეთმა არ დათმო მაშინ. და 67-68 წლების ომის შემდეგ თურქეთს დაეკისრა უზარმაზარი კონტრიბუცია, ამას ნაკლებად წელი დღეს. თურქეთს არ შეეძლო ამ კონტრიბუციის გადახდა და კონტრიბუციის სანაცვლოდ დათმო ეს ტერიტორიები, დათმო ბრწყალებში, რა თქმა უნდა. მისი კი არ იყო. კიდე გადავავლეთ თვალი თურქი ავტორის ესენდაის ეგრეთ წოდებულ ნაცოდვილას, სადაც იგი პირდაპირ წერს, რომ აჭარლები ძალიან განიცდიდნენ დედა სამშობლო თურქეთისაგან დაშორებას და არის აშკარად ფალსიფიკაცია მთელი ისტორიის, როცა ისტორიული რეალობა სულ სხვას გვეუბნება. ამიტომ ჩვენ იმ გამიზნულ, შორსგამიზნულ პოლიტიკას, იდეოლოგიურ მანქანას უნდა დაუპირისპიროთ ჩვენი იდეოლოგიური ფაქტებზე და ისტორიულ რეალობას დამყარებული პოლიტიკა.